განხორციელებაში მეორე ერთ-ერთი რა თქმა უნდა ძალიან მნიშვნელოვანი პლატფორმა არის ჟურნალისტში. ბატონებო, დიდი მადლობა მინდა გადაგეხადოთ მობრძანებისთვის. მოხარული ვართ, რომ დღეს ვიწყებ ჩვენ ახალ პროექტს, რომლის მიზანი არის საჯარო და კერძო სექტორებს შორის დიალოგის პლატფორმის გაძლიერება საქართველოს პარლამენტში. ძალიან დიდი მადლობა მინდა გადავხადოთ ჩვენ პარტნიორებს, შეერთებული შტატების საერთაშორისო განვითარების სააგენტოს, USAID-ს, ასევე ბიზნესისა და ეკონომიკის ცენტრს, ასევე თითოეულ იმ ადამიანს, რომელიც ჩართული იყო ამ პროექტის შემუშავებაში და ჩართული იქნება ამ პროექტის განხორციელებაში. მინდა აღვნიშნო, რომ ეს პროექტი არის პირველი ძალიან პროდუქტიული ეტაპის გაგრძელება, ჩვენთან უკვე განხორციელდა პირველი ეტაპი ამ პროექტის და დღეს პრაქტიკულად იწყება მეორე ფაზა ამ პროექტის განხორციელების. კიდევ ერთხელ აღვნიშნავ, რომ პირველი ფაზა იყო ძალიან წარმატებული, სხვადასხვა მიმართულებით მუშაობდა ეს პროექტი, მათ შორის აღვნიშნავ იმას, რომ პროექტის ერთ-ერთი უმთავრესი ამოცანა იყო პარლამენტარების, ასევე პარლამენტის აპარატის თანამშრომლობის, ცოდნის გაღრმავება და ასევე თანამშრომლობის ახალისება კანონმდებლებსა და დაინტერესებულ კერძო სუბიექტებს შორის. ამ ახალი პროექტის მიზანია დაწყებული საქმის გაგრძელება და მე დარწმუნებული ვარ, რომ პროექტის მეორე ფაზა ასეთივე წარმატებული იქნება. როგორც ვიცით, პროექტის უმთავრესი მიზანია ეკონომიკური, კომპლექსური ეკონომიკური რეფორმების შემუშავება და ამის უზრუნველყოფა პარლამენტისა და კერძო სექტორის წარმომადგენლებს შორის თანამშრომლობისა და დიალოგის საფუძველზე. უზრუნველყოფილი იქნება ამ პროექტის საფუძველზე ინფორმირებული დიალოგი მხარეებს შორის, რათა ეფექტურად წარიმართოს კანონშემოქმედებითი პროცესი და განხორციელდეს ეფექტური ზედამხედველობა, რაც იქნება დაკავშირებული შესაბამისი რეფორმების განხორციელებასთან. აქედან გამომდინარე, კიდევ ერთხელ აღვნიშნავ, რომ ეს პროექტი ძალიან მნიშვნელოვან საქმეს ემსახურება. კიდევ ერთხელ ეს პროექტი გვეხმარება ჩვენ ერთ-ერთი ყველაზე მნიშვნელოვანი პრიორიტეტის განხორციელებაში, რაც არის ჩვენი ეკონომიკური რეფორმების განხორციელება და ასევე განსაკუთრებით აღვნიშნავ, რომ ეს პროექტი ჩვენ დაგვეხმარება პარლამენტის ინსტიტუციურ გაძლიერებაში, რაც არის ჩვენთვის ერთ-ერთი უმთავრესი ამოცანა და უმნიშვნელოვანესი პრიორიტეტი. ამ თემაზე ჩვენ ძალიან ხშირად საუბრობ და კიდევ ერთხელ აღვნიშნავ, რომ ეს არის ჩვენი პრიორიტეტი და გვაქვს ძალიან ამბიციური და შორს მიმავალი გეგმები პარლამენტის ინსტიტუციური განვითარების კუთხით. კიდევ ერთხელ მადლობა მინდა გადავუხადო პროექტის ავტორებს განმახორციელებს იმისათვის, რომ ისინი თავის მნიშვნელოვან წვლილს შეიტანენ ამ ჩვენი ამოცანის განხორციელებაში. კიდევ ერთხელ მინდა მადლობა გადავუხადო შეერთებული შტატების განვითარების სააგენტოს პროექტის განმახორციელებას. ჩვენ პარლამენტის სახელით შეგვიძლია განვაცხადოთ, რომ მზად ვართ ძალიან მჭიდრო თანამშრომლობისათვის და ძალიან აქტიურ მონაწილეობას მივიღებთ ამ პროექტის განხორციელებაში. დიდი მადლობა კიდევ ერთხელ. მადლობთ. Thank you very much. Good afternoon. It's a great pleasure to be here today. Thank you for inviting us to this launch of the important, valuable dialogue between business and Parliament. It's a great pleasure and a great honor to be here in this beautiful parliamentary building today. I'd especially like to thank the Speaker, Mr. Iraqli for coming today and showing Parliament's commitment to broad, inclusive participation when making economic policy reform decisions. USAID has been working in Georgia to improve its economy for 25 years, since 1992. We've worked with the Georgian government and the private sector to attract business, attract investment, improve economic growth, and work to create more jobs. One example is the $19 million project that we have called Governing for Growth. It's an economic governance project that works with the government of Georgia to promote economic reform through constructive dialogue and policy making based on evidence. And it also works with the private sector. By establishing public-private dialogues, like the one we're launching today, USAID hopes to improve the public debate on critical economic reforms, because many of these economic reforms are difficult and they're very complicated. So it's important to have a good dialogue
between the public and private sector. We've seen success already in partnering with the government of Georgia, other donors in the private sector. We helped to establish the dialogue platforms for the Trade Advisory Group and the EBRD's Investors Council. Today we are celebrating the launch of the second series of parliamentary public-private dialogues, which is designed to facilitate discussions between legislatures, the new parliamentarians, and the business community. The first phase of the series with the last parliament proved to be highly effective at facilitating discussions on issues like land reform, pension reform, and regulatory assessments. From here forward, we're looking to deepen the consensus to promote what we call second-generation economic reforms. These are reforms like land registration, pension, capital markets, and bankruptcy. They're called second generation because they're things that you do later and they're more difficult. And given the degree of difficulty, it's really, really important to have active involvement of the private sector and the public sector because no one group can do it alone. So I'd really like to congratulate everyone who's worked on the first phase of this and now everyone who's working on the second phase. It's great that we got here together today. And now the real hard work begins in making this work. I look forward to hearing about the achievements of these valuable ongoing dialogues from both the government and the private sector participants, because I'm sure this will only serve to further the reform in Georgia, which is one of the real outstanding success stories in USAID, and continue to propel Georgia further in the economic sphere. And finally, all of this, everything is really critical for the people of Georgia so that they really feel that they have a stake in what's happening. And that's why it's really good to have parliamentarians taking an active role with the private sector. And USAID and the US government is very proud to be part of it. So thank you very much. თუ ჩვენ იმას გავითვალისწინებთ, თუ რამდენად ამბიციური, დიდი და საკმაოდ შედეგზე ორიენტირებული გეგმები აქვს დღევანდელ ხელისუფლებას, ჩვენ განსაკუთრებით გავიაზრებთ იმ მნიშვნელობას, რასაც ქვია გვესმოდეს კომპანიების, გვესმოდეს მათი ხმა. ძალიან დიდი მადლობა ორგანიზატორებს ამ პლატფორმის შექმნისათვის, რადგანაც ეს არის ის გარანტი ფაქტიურად შეგვიძლია ესე ვთქვათ, რომელიც უზრუნველყოფს იმ შედეგს, რომლისთვისაც მივხვდით ყველა ჩვენ ძლიერი ეკონომიკა და სწრაფი განვითარება. არის ძალიან ბევრი საკითხი, რომელიც საჭიროებს დამუშავებას. მნიშვნელოვანია, სანამ ნებისმიერი კანონი იქნება მიღებული, გქონდეს ძალიან სწორი კომუნიკაცია კერძო სექტორთან, ყველა იმ კომპანიასთან, ყველა იმ მოთამაშესთან, რომელსაც ესმის რეალური პრობლემატიკა. ზუსტად ეს არის ის პლატფორმა, რომელიც შეძლებს ამის ფასილიტაციას და მე ძალიან დიდი იმედი მაქვს, რომ ჩვენ შედეგს მალე მივაღწევთ და ეს შედეგი იქნება ყველასათვის საამაყო. ზუსტად ამ ერთობლივი თანამშრომლობის შედეგად მიღწეული. ამიტომ დიდ მადლობას გიხდით ყველას, მათ, ვინც ჩართულები ხართ ამ პლატფორმის შემუშავებაში, რა თქმა უნდა USAID ბიზნესისა და ეკონომიკის ცენტრს და მე მინდა დაგარწმუნოთ, რომ საქართველოს პარლამენტი და მეცხრე მოწვევის პარლამენტის შემადგენლობა ჩვენი გუნდით ძალიან ენერგიულად, დაღლით კიდეც ისეთი ენერგიულობით შემოგიერთებით ამ საქმიანობაში და ერთად მივახცევთ იმ შედეგს, რომელიც დასახულია მიზნად. დიდი მადლობა. მადლობა მოწვევისთვის, ძალიან საინტერესო ინიციატივა, ძალიან მნიშვნელოვანი. ზოგადად საჯარო კერძო დიალოგი შედარებით ახალი ხილია ამ ქვეყანაში და ძალიან მნიშვნელოვანია, რომ ეს განვითარდეს. ეს ჩვენი სურვილის მიუხედავად გარკვეულწილად ვალდებულებაც არის, რომელიც ჩვენ ავიღეთ ასოცირების შეთანხმებით, თუმცა ვალდებულების გარდა ძალიან მნიშვნელოვანია ზოგადად მნიშვნელოვანი რეფორმების გარშემო საჯარო კონსენსუსის მიღწევა. მე დიდხანს თავს არ შეგაწყენთ, აქ დასახელებული იყო ძალიან მნიშვნელოვანი რეფორმები, როგორიც არის მაგალითად საპენსიო რეფორმა, რომელსაც მე ვკურირებ, ჩვენი სამინისტრო კურირებს. და ამ რეფორმის გარშემო, ვინაიდან ეს გარკვეულწილად საერთო სახალხო რეფორმა არის, ძალიან დიდი მნიშვნელობა იქნება, რომ იყოს საერთო კონსენსუსი მიღწეული. ამისთვის ადრეულ ეტაპზევე უკვე დაწყებულია, როგორც ჩვენ ვიხილეთ, გარკვეულწილად დიალოგი ამის გარშემო და პირობას გაძლევთ, რომ ჩვენ არა მარტო საპენსიო რეფორმის ფარგლებში, არამედ სხვა რეფორმის ფარგლებში ძალიან აქტიურად ჩავერთვებით ამ ინიციატივაში და ძალიან აქტიურად გამოვიყენებთ ამ პლატფორმას იმისთვის, რომ ადრეულ ეტაპზევე ვიცოდეთ ყველა მხარის მოსაზრებები და გქონდეს კონსენსუსი გარკვეული საკითხების გარშემო. დიდი მადლობა.